მასწავლებელი, რომელსაც არ აქვს მინიმალური კომპეტენციების საგნობრივი ცოდნის და ზოგადი პროფესიული უნარების, ის თავისთავად ცხადია, ვერ იქნება შესაბამისი, ვთქვათ, მოსწავლეების სწავლების განხორციელებისთვის. იმაზე საუბარი ალბათ, რომ რამდენად ის ადამიანები, რომლებმაც ბოლომდე მოიტანეს და მაინც ვერ ჩააბარეს ეს გამოცდები უნივერსიტეტის სისტემაში, ნუ მე ვთვლი, რომ არ უნდა დარჩნენ ალბათ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამოწურეს ალბათ ეს ლიმიტი, რომელიც მათ მიეცათ იმისათვის, რომ დაედასტურებინათ თავიანთი კომპეტენციები, პროფესიული კომპეტენციები.